ნავიგატორი. Мобилური აპლიკაციების მოყვარულთათვის კარგადაა ცნობილი პროგრამა WhatsApp, რომელიც ტექსტური შეტყობინებების გაცვლის უფასო სერვისს წარმოადგენს. Garda სტანდარტული ფუნქციებისა, მისი მეშვეობით ჯგუფების შექმნა და აუდიო-ვიდეო ფაილების გაცვლა შესაძლებელია. Პროგრამა თავსებადია iPhone-ის, BlackBerry-ის, Android-ის, Windows Phone-ის და Nokia-ს ტელეფონებთან. Сулахо ханский девелоперებმა პროგრამის ვებ-ვერსია დაამზადეს და ოფიციალურად დაამუშავეს, რომელიც მხოლოდ Chrome-ის ბრაუზერთანაა თავსებადი. Отстатианварс франгулма студиям Don't Know Entertainment-მა ახალი თამაშის პირველი სეზონის ამსახველი ვიდეო გაავრცელა. Life is Strange დეტექტივური ფანტასტიკური ჟანრის თამაშია. მისი მთავარი გმირი სტუდენტი გოგონა მაქს კოლფილდია, რომელიც 5 წლიანი პაუზის შემდეგ ქალაქ არკადია ბეიში ჩადის. მშობლიურ მხარეში დაბრუნებული აღმოაჩენს, რომ მისი ბავშვობის მეგობარი რეიჩელ ამბერი საეჭო ვითარებაში გაუჩინარდა. გოგონა სიტუაციაში გარკვევას ცდილობს. სიმართლის დადგენის პროცესში საკუთარ უჩვეულო ნიჭს იყენებს, რომელიც საბუნებისმეტყველო მეცნიერებაში პეპლის ეფექტის სახელითაა ცნობილი. გეიმერი მთავარ პერსონაჟთან ერთად წარსულში ინაცვლებს და თავისი მოქმედებებით მომავლის შეცვლას ცდილობს. Life is Strange PlayStation 3-ისა და 4-ის, ასევე Xbox 360-ისა და 1-ის კონსოლებთანაა თავსებადი. Лас-Вегасის საყოფაცხოვრებო ელექტროტექნიკის გამოფენაზე კომპანია აპირა საიენსმა ტექნოლოგია iDerma წარმოადგინა. Гаджети ერთგვარი გამჭირვალე ნიღაბია, რომელშიც 142-მდე წითელი და ინფრაწითელი შუქდიოდია ინტეგრირებული. ის მომხმარებლის სახეზე ამცირებს ნაოჭების რაოდენობას, ახდენს კანის ქსოვილის სიმკვრივის აღდგენას, აბიწროებს ფორებსა და აფერმკთალებს პიგმენტურ ლაქებს. Амгвари фототерапия мравал клиникаში გამოიყენება და ნოვაციას არ წარმოადგენს, თუმცა ტექნოლოგიის უპირატესობა მის პრაქტიკულობასა და კომფორტულობაში მდგომარეობს. ნიღაბი მთელ სახეს ვიწრო და ფართო ტალღოვანი სხივებით ერთდროულად ამუშავებს. დეველოპერების თქმით, სასურველი შედეგის მისაღებად მომხმარებელმა 8 კვირიანი კურსი უნდა ჩაიტაროს და iDerma კვირაში 3ჯერ 10-10 წუთის მანძილზე მოირგოს. Коммуникатори.